სამეგრელოში შესანიშნავია მარტვილის მონასტერი. ეს მონასტერი იყო კათედრა, ანუ სამყოფელი სამეგრელოს მთავარეპისკოპოსისა, რომელსაც ეწოდებოდა ჭყონდიდელი. ჭყონდიდი ძველი სახელი იყო მარტვილისა და აქაური ეპისკოპოსიც ამის გამო იწოდებოდა ჭყონდიდელად. დიდი უფლება და პატივი ჰქონდა ჭყონდიდელს ძველ საქართველოში. იგი კათოლიკოსის შემდეგ პირველი მთავარეპისკოპოსი იყო. ჭყონდიდელი იყო მწიგნობართ უხუცესიც, ანუ განათლების მართველი მთელ საქართველოში. იგივე ზრუნავდა ქვრივობლებზე და დევნილებზე და მოახსენებდა ხოლმე მათ გაჯერებას მეფესა. როცა ქართველი ჯარი საომრად მიდიოდა, ჭყონდიდელი მას წინ უძღოდა. ომის დაწყების წინ დალოცავდა ჯარსა, უკან დაიწევდა და ზურგის ჯარის უფროსობას კისრულობდა. ასე მარტივად, გულში ჩამწდომად და ამომწურავად მოგვითხრობს იაკობ გოგებაშვილი სამეგრელოს მუდელთ მთავრის ჭყონდიდელის განსაკუთრებულ მისიაზე ერისა და ეკლესიის წინაშე. ასე იყო ისტორიულად. ჩვენი სულიერი წინამძღოლები ყოველთვის ჭეშმარიტი ერის მამები ყოფილან. ქვეყნის საჭიროებიდან გამომდინარე კისრულობდნენ ისინი ყოველგვარ მისიას, რაც რწმენის გაძლიერებასა და ქვეყნის კეთილდღეობას წაადგენდა. რით იყო გამოწვეული ჭყონდიდელი მთავარეპისკოპოსის ესოდენი გავლენა და უფლებები? პირველ რიგში იმ პოლიტიკით, რომელიც ქართველ მეფეთა შორის უდიდესმა წმინდა დავით აღმაშენებელმა აირჩია. მისი მმართველობის დასაწყისში ჭყონდიდელი მღვდელმთავარი ისედაც გამორჩეული იერარქი ყოფილა. მეფე დავით აღმაშენებლის ცხოვრების მიხედვით იგი აქტიურ პოლიტიკურ პროცესებში იყო ჩართული და დავითს დიდად ეხმარებოდა სამეფო ხელისუფლების მართვაში. და გიორგი ჭყონდიდელი იყო პიროვნება, რომელიც დავითმა ახლა დაარსებული მწიგნობართ უხუცეს ჭყონდიდელის თანამდებობაზე განაწესა. მწიგნობართ უხუცეს ჭყონდიდელი იყო მეფის შემდგომ მეორე პირი, რომელიც საერო საქმეებს განაგებდა. თვით ის ფაქტი, რომ ჭყონდიდელი მწიგნობართ უხუცესად იქნა გამწესებული, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, რადგან ეს სახელო ინსტიტუტი საერო ინსტიტუტს წარმოადგენდა და საერო ინსტიტუტის ხელმძღვანელად დავითმა დანიშნა სასულიერო პირი ჭყონდიდელი. და ჭყონდიდელის როლი და ფუნქცია მეტად მნიშვნელოვანი იყო. იგი ითვლებოდა ასევე ვაზირთა საბჭოს ხელმძღვანელად. მასში შედიოდა ამის პასალარი, მეჭურჭლეთ უხუცესი, მანდატურთ უხუცესი, მსახურთ უხუცესი. და ფაქტიურად თანამედროვე ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, პრემიერ-მინისტრის ფუნქციას ასრულებდა იგი. ამ ორი სასულიერო და საერო თანამდებობის გაერთიანების შემდეგ ჭყონდიდელი მღვდელმთავარი განუზომელი უფლებებით აღიჭურვა. ხელმწიფის კარის გარიგებაში ნათქვამია, რომ იგი არის მამა მეფისა. დავით აღმაშენებელი და წმინდა გიორგი ჭყონდიდელი ფჭობდნენ საქართველოს მომავალზე, საქართველოს შიდობაზე და კეთილდღეობაზე. ფიქრობდნენ, თქვენ იცით, აი აქ არის სავანე, კელია, სადაც ეს ორი მადლმოსილი ადამიანი შევიდოდა და მსჯელობდნენ საქართველოს მომავალზე. დავით აღმაშენებელი კი არ იწვევდა სამეფო სასახლეში გიორგის, არამედ თვითონ მოდიოდა და ეკლესიის თაღებს ქვეშ ფიქრობდნენ საქართველოს ბედნიერებაზე. ამიტომაა, რომ განავრცო დავითმა საქართველო ნიკოპსიიდან დარუბანდამდე. საოცარი პიროვნება იყო ერთიც და მეორეც. თავდაბლობა განსაკუთრებით ახასიათებდა ერთსაც და მეორესაც. დავით აღმაშენებელს, მეფეს, არაფერი რომ არ გაეკეთა და დაეწერა მარტო გალობანი სინანულისანი, ეს საკმარისი იქნებოდა იმისათვის, რომ
მსოფლიოს გაეცნო მისი ნიჭი. ქართლის ცხოვრებაში წერია, რომ გიორგი ჭყონდიდელი იყო სასულიერო მოღვაწე და ამავე დროს საერო მოღვაწე და ფიქრობდა ჩვენს სამშობლოზე. და აი დღეს, როცა ჩვენ ვახსენებთ გიორგი ჭყონდიდელს, ჩვენ არ შეგვიძლია ამასთან ერთად არ ვადიდოთ, თაყვანი არ ვცეთ დავით აღმაშენებელს, რომელსაც 16 წლის ჭაბუკს დაადგეს სამეფო გვირგვინი. ეს იყო არამარტო დიდება, ეს იყო დიდი სიმძიმე და დიდი თვირთი, დიდი და მძიმე ჯვარი. და ეს ჯვარი ერთმაც და მეორემაც ღირსეულად ატარა. ახალი სახელოს ჭყონდიდელის პირველი მფლობელი გახდა წმინდა მეფის უახლოესი თანამებრძოლი გიორგი ბერი. შესაძლოა სწორედ ამ სასულიერო მოღვაწის პიროვნებამ მისცა მეფეს ბიძგი ახალი რეფორმის გასატარებლად, რადგან სწორედ მასში ჩვრეტდა შეუცვლელ შემწესა და სულიერ წინამძღოლს. დღეს შეუძლებელია დავითის ხანაზე ისე ვისაუბროთ, რომ არ აღინიშნოს ღვაწლი წმინდა გიორგი ჭყონდიდელისა. წმინდა მეფის მემატიანე გვამცნობს, რომ იგი ყოფილა თანააღზრდილი, აღმზრდელი, პატრონისა და თანაგამკაფელი ყოველთა გზათა. რუის ურბნისის ძეგლის წერის ავტორი განუზომელი სიყვარულით ახსენებს ყმდელთმთავარს: ღირსისა მეუფისა ჩვენისა და თვალად წმიდისა ამის კრებისა ცნობილისა გიორგი მონაზონისა. და მწიგნობართა ხუცესისა მრავალმცარიან წელნი. ეს იმასაც გვაფიქრებინებს, რომ ამ კრების რეფორმათა უმრავლესობის ავტორი წმინდა გიორგი ჭყონდიდელია. წყაროებიდან ჩანს, რომ წმინდა გიორგი ჭყონდიდელი მეფის ყოველგვარი საქმისა და ღონისძიების მონაწილე ყოფილა. ეს იყო კაცის სრული ყოვლითა, სიკეთითა, სულისა და ხორცთათა, სავსე სიბრძნითა და გონიერებითა, განმზრახი, სვიანი და ფრთხილი. ეს ბოლო ნიშანი ხასიათისა მღვდელმთავრის განსაკუთრებულ გონიერებაზე მიუთითებს. იგი მონაწილეობს ყოველგვარ რეფორმაში: საეკლესიო, სამხედრო, ადმინისტრაციულ, კულტურულ სფეროში. გიორგი ჭყონდიდელი სასულიერო პირი იყო, მაგრამ მეფის ბრძანებით, ერის საჭიროებიდან გამომდინარე, ერეოდა სამხედრო საქმეებშიც. იგი უოცვითა და ხმლით ცდილობდა საქართველოს გაძლიერებას. სწორედ მის სახელს უკავშირდება სამშვილდისა და რუსთავის ციხეების აღება. ქართლის მეფის მიერ აგებული და ფარნავაზის დროს საერისთავოს ცენტრად ქცეული სამშვილდე არაბთა შემოსევებისას მტერმა იგდო ხელთ. მე-11 საუკუნის 60-იან წლებში ბაგრატ მესამე მხოლოდ ცირე ხნით შესძლო მისი დაბრუნება. სტრატეგიულ სავაჭრო გზატკეცილზე მდებარე მდინარეებს, ჭივჭავსა და ხრამს შორის სოლისებურ კონცხზე აღმართული ეს ნაგებობა აუღებელ ციხეთა რიცხვს ეკუთვნოდა. სწორედ სამშვილდის აღების გეგმა შეუდგენია ჭყონდიდელ მღვდელმთავარს, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში საიდუმლოდ ინახავდა მას. ამ გეგმის მიხედვით კლდეკარის გამგებელმა თევდორემ და აბულეთ და იოვანე ორბელებმა ფარულად გარემოიცვეს ციხე და ვიდრე მტერი გუნს მოვიდოდა, ხელთ იგდეს იგი. როგორც ისტორიკოსი აღნიშნავს, ქართველებმა მოიპარეს სამშვილდე. ეს კი სელჩუკებისთვის ისეთი დარტყმა აღმოჩნდა, რომ შემდეგ ისინი საკუთარი ნებით ტოვებდნენ ქართლის არაერთ ციხესიმაგრეს. ეს ამბავი 1010 წელს მომხდარა. 5 წლის შემდეგ კი კვლავ ჭყონდიდელის გონივრული გეგმის შედეგად რუსთავის ციხეც დაიბრუნა ქართველობამ. ჭყონდიდელი მთავარეპისკოპოსი თან ახლდა მეფეს მაშინაც, როდესაც მან ოსეთში იმოგზაურა. სწორედ ოსეთში ყოფნისას, მოულოდნელად,
გარდაიცვალა წმინდა მღვდელმთავარი გიორგი ჭყონდიდელი. უაღრესად დამწუხრებულ მეფეს 40 დღის განმავლობაში არ შეუწყვეტია გლოვა და არ გაუხდია სამგლოვიარო სამოსი. წმინდა მღვდელმთავარი გიორგი ჭყონდიდელი დიდი პატივით გადაასვენეს გელათის მონასტერში და იქ დაკრძალეს. ღმერთმა ინებოს, რომ შეგვეწიოს ლოცვა წმინდისა მეფისა დავით აღმაშენებელისა და გიორგი ჭყონდიდელისა. ჩვენთან არს ღმერთი. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა, თქვენ და სრულიად საქართველო. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. ყოვლო წმინდაო სამებაო, ერთვარსებაო, ღმერთო ჩვენო, სასოებით გევედრებით, გადააფარე შენი კალთა ჩვენ სამშობლოს, ყოველ ჩვენთაგანს, ეს სულოვნებით გაგვაერთიანე და იხსენ საქართველო ხილული და უხილავი წრებისაგან. ამინ.